სალამი ბავშვებო. ბეჟანი ბიძია. ბეჟანი ბიძია. ბეჟანი ბიძია. გენაცვალეთ, გენაცვალეთ. აბა ოფროუდი ვის უფრო მეტად უყვარს? ყველას? ხუთივეს? ესე იგი უნდა გამოხვიდეთ ოფროუდერები. ოპერატორი თანაშემწე. მემატიანე. ხო და რო გაიზრდებით, სრულწლოვანები რო გახდებით. იყიდეთ ესეთი მანქანები და იმოგზაურეთ საქართველოს გარშემო. ჩვენ დაგეხმარებით მანქანების აწყობაში. ტურების შედგენაში. ტურების რამდენი გვეცოდინება კიდე, რამდენი წლისები ხართ ბავშვებო? 13. 13. წლის. ნუ სიტყვაზე 5 წელიწადში. აა, 10 მაქსიმუმ 10 წელიწადში. 10 წელიწადში ხო მაინც და მაინც ბევრები არ ვიქნებით. შეიძლება სადღაცა ერთადაც წავიდეთ ტურში, ხო? კი. რატომაც არ. გაიზარდეთ ბავშვებო. მადლობა. გაიხარეთ. კარგად დარჩით, აბა. დიდი მადლობა რომ გვიყურებთ. ჩემ. აი, აქაური ხარ, ხო? რა ქვია შენ? ნიკოლოზი. ძალიან მაგარი სახელი ქვია ნიკოლოზი. მოვიდა ნიკოლოზი გიო და გვასწავლის გზას იქიდან რო გაგვიჭირდა ამოსვლა, ქეთო, აქედან გზას გასწავლითო რომ ადვილად ჩახვიდეთო. მანქანითო? მანქანითო. წავედით. აი ესეთი მაგარი ბიჭია ნიკოლოზი. რომელ მანქანაშიც გინდა ჩაჯექი? აი აირჩიე ეხა და რომელ მანქანაშიც გინდა ჩაჯექი. დავაი, მიდი. ზევში. ზევში. საშტურმანო ადგილი გეკუთვნის. აუცილებლად. წამოდით ბავშვებო, ჩაჯექით მანქანებში თუ გინდათ. კარგია, გია? აქვე ჩამოვზავთ რა უნდა მოძებნო. აირჩიეთ აბა ვის რომელ მანქანაში გინდათ. მიდით, მიდით. ფავორიტია ბავშვებს. თუ გინდათ ყველა იქ ჩაჯექით, ვისაც სად გინდათ, მიდით. წამოდი ქეთო, შენ ჩემთან წამოდი. აბა მოკალათით ბავშვებო? დიახ, ჩემი დამოჯექი. დაჯექი ჩემ ფეხებზე. წავედით, წავედით. რამხელა ბედნიერებაა, რამხელა ბედნიერებაა. ბავშვების მიერ შერჩეულ მარშრუტზე. Low voltage. ყურადღებით იყავით, დისტანცია დაიცავით. ესა ჩამოვკიდოთ, ეგა? აი მართლა. ბიჭო. დისტანცია რამდენი მეტრი იყოს? მეტრა ნახევარი. მინიმუმ 15 ვუთხარ. მინიმუმ 15. ასე სწორად მიდივარ ხო ბავშვებო? კი, კი. ალბათ დუშეთში გვენია. აგ მშვენიერი ჩასასვლელი გვანახა ბავშვმა. პირველ რიგში ჩააგდე და ჩადი, ჩაგორდი რა. ესე იგი ეს ჩემ მანქანას დადის ამ გზა. ე. შენ ღადაო? რა? მე ვკეტავ კოლონას ბოლო ვარ. ვერ უნდა პაპას ადგით. წაიქ დავტოვეთ საკვებს ამზადო. ვინ მზადის? რომ ჩვენი მივარდახ არა? შეფი. მე ეროს ყველა იცნობს. კი. ნინას პატარა ბიჭი. ნინას პატარა ბიჭი სამწუხაროდ არ გვყავს წამოყვანილი, მაგრამ ნინა და დათო აქ არიან. ისინიც ვერულავასთან დარჩენ, იქ ეხმარებიან რაღაცეებში და. აქ განმოხვალთ? როგორ? აქ განმოხვალთ კიდე ხვალე აზე? ხვალ არ ვიცი, რაღაცა სხვა მიმართულებით აპირებენ მე მგონი, ზუსტად არ ვიცი. რა უნდა გითხრათ, შენაქორს აქ ეხლა 29-ში გვეწყება დღეობები. არის ეხლა 28-ში ხინკლაობა და ისინი. ხო. ხითანობა და ისინი დოღები გვაქვს შენაქორში. ლაშარობა არ კიდე 27-ში და თუ ნუ ხვალ გვესტუმრებ, ძალიან გამიხარდება. აჰა. უკვე უთხრა ერთ წევრს პაპაჩემმა უთხრა და ვეტყვიო. აუცილებლად. დავილაპარაკები და ისე ყველა სოფელშია, მაგრამ შენაქორში ძალიან უფრო. რა დღეობაა? სოფლის. ანუ სოფლის, ანუ შულტაები არიან და ანუ ეგენი აკეთებენ სუფრას. ვინც მართავს რა. გასაგებია. და ეხლა თქვენ რომ მანქანები გიყენიათ, აი ესე წავიდეთ და იქ მივართ. სოფლის, სადაც საიდანაც ამოხვედით, იმ გზას მივართ. ასე უნდა წავიდეთ, ხო? კი. ეს დიკლოში მიდიხართ თუ სად? დიკლოში, ხო? ხო, დიკლოში, მაგრამ იქ მანქანები არის და იმათ ხომ უნდა გავუარო. აა, იმათ მაიციან წამოვლენ პასუხი. აი იციან, მაშინ ესე წავხვალ. თქვენ სად დაგტოვოთ, სად მიგიყვანოთ? ჩვენ აქედანაც ავალთ. საიდანაც გინდათ რა. ანუ ისინი ახლა აქ მოვლენ ხო იდეაში? ვინები? ჩვენები. იქ ვინც დარჩა. ზემოდან ამომავალი. ასე იქიდან გამოიბრან, ხო, ხო? უკვე ეხლა ის მანქანები სადაც არიან გაჩერებული, გამოყვნენ ამ გზას და აქ მოვლენ. აჰა, გასაგებია. კაი, გადავიდეთ გზაზე, მაშინ ბავშვებო. მაგრამ აქედან ფეხით როგორ უნდა ახვიდეთ კაცო? ჩვეულებრივად ცულ ეგრე არ დავდივართ. აა, ხო მე დავდიოდი და არ ვიყავი. წეღან იმდენი ვიარეთ, ცხენები უნდა დაგვეჭირა მაინც. გიჟი ცხენი გვყავს ერთი და მაინც ვერ დავიჭირეთ, რომ სადღე დოღში უნდა გამოაქციოს ჩვენ მანათ ეს. ავიყვან ხო რა, რატო არ ავიყვან? შენი ბიძი აი ესეთ როგორ ბიძია ჩამოყვან. აი ესეთ ადგილზე ჩამოგვიყვანეს. ეს რო გცოდნოდა აქედან ხო ამოვიდოდით არა? ა? და იქ ხო არ ვიწვალებდით. რა ვიცი, სადღაცა გავალთ ეხა რა. რა მაგარი ბიჭი ყოფილხარ, ჰა? რა მაგარი არის გზა გვასწავლე. მადლობა. всё, ყველა ხართ? აქედან უნდა აიყვანო ესე? ხო, ესე ავიყვან და ჩამოვალ. იქ თქვენი მანქანები რო არიან უკან გაჩერებული სოფლის შემოსასვლელში. ხო. ისინი ხო დიკლოში მოდიან. კი. იმათ დაურეკეთ და აი ამ გზას გამოყვნენ და ამ მანქანებთან მოვლენ ჩვეულებრივად. კაი, აი ხა შენ რა ციაში? ჩამოიყვანს ჩამოვა ბიჭი და წავიდეთ. აბა, რა ციაში? აი ამას დააჭირე ზევიდას. მოიცა? მარცხნივ. დააჭირე? უთხარი ეხა. მანქანები ვინც სოფლის შემოსასვლელთან ხართ დარჩენილები, მაგ გზას პირდაპირ წამოყევით აქეთ მხარეს, მარჯვენა მხარეს და მოხვალთ ამ მანქანებთან, სადაც არიან გაჩერებულები. შენ რა გვარი ხარ? არიან იმათ იმათ. მე კობახიძე ვარ და დედულეთში ვარ. წინა ვართ. დედულეთში ხარ. შენ ხარ ნიკოლოზ კობახიძე. თან იქ მეორე სოფელში. აბა შენი სახელი და გვარი გვითხარი? ტასო? მიდიხართ თქვენ როგორც ტასო ოთიაშვილი. რა ადგილას მართა სამხარაული. შემოსასვლელში? მართა სამხარაული. გაბრიელე ჭვრიტიძე. აჰა. გაიზარდეთ. თქვენ პატარა ქართველებო. მადლობა. დიდი გოგო ბიჭობი. ტოვებ და ჩამოდით რა აღამდა. ნუ მეჩხუბებით. პაჯერო კიდე ყავთ მეთქი. კი. აჰა, შენ გადაიღე. აი რა. მე არ გვინდა ეგრე რა, ისი საბურავებისა არ გადის შესაბამისი საბურავები. ორი მანქანა. კაია? კი. ეს მე იყავი მოვალ და გადავიშავ მე ავიყვან. თუ კიდე შენ ახვალ. არა, ცუდად დადიოდა და მაგიტო ამ. ბავშვებს უნდოდათ გართობა, თქვენ რაღა მოგივიდათ კაცო. ბავშვები კი გაერთნენ, მაგრამ აქ ითრიოლა მეუღლე. პაჯერო არის ჩემთვის აი ძალიან მნიშვნელოვანი მანქანა, აი ადამიანი არ მართლა რასაც ქვია. პაჯერო? ხო, ბიძა ჩემს ყავს და აი სიგიჟე და მიყვარს, მაგრამ ეხლა ცოტა ავად არის გვაჭლობს. აჰა, კარგი. აქ როდისმე თუ მოხვდები პაჯეროთი, მერე შენ შენი ტელეფონი ჩამაწერინე და აუცილებლად დაგირეკავ, კარგი? კარგი. ესე ესე უნდა ვთქვათ ახლა. საღოლ ბიჭო, საღოლ! ცხენები არ იგრძალა. ჩამოვა ტაქსია. აღარ გინდათ წვალება. ბავშვებო, ძალიან დიდი მადლობა. მადლობა თქვენ. თქვენც მადლობა. იმიტომ რომ ჯერ მადლობა იმისთვის, რომ ეს ამას აქში ოფროუდი გიყვართ, ბუნებასთან ურთიერთობა გიყვართ და მადლობა. მერე ჩვენ რო გვალეშიკობთ და მერე კიდე აქ რამდენი უნდა გვეწვალა, იცი ჩასვლაზე? ნიკოლოზ, შენ რო არ ყოფილიყავი და შენ რო არ გეთქვა? ვიცი, იმიტომ რომ პაპაჩემს ელორაში რო ყავს, სულ წვალობს მან. <laughs> დიდი მადლობა გაიზარდეთ, დიდი გოგო ბიჭები, გაიზარდეთ. მადლობა. მადლობა. აბა კარგად იყავ. კარგი მგზავრობა, მადლობა. კარგად და. ნახვამდის. ნახვამდის, ნახვამდის. აი ესე გაგიგებთ. აი ესე გავაღე ახლა. მადლობა, ნახვამდის. ნახვამდის, ნახვამდის. კარგად. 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 დანარჩენი კლუბის წევრები <laughs> აუცილებლად. შენც ხო ხარ ჩვენი კლუბის წევრი? რა თქმა უნდა. ხო, აბა რა. კარგად ბავშვებო..